Și როგორი ხარისხით იღებენ დაზვაულები მომსახურებას ჯანდაცვის ministrii დილიდან პოლიკლინიკებსა და სხვა სამედიცინო დაწესებულებებში პირადად იმყოფებოდა ზურაბ ჭიაბერაშვილი დაესწრო თუ როგორ სარგებლობენ და რა ხარისხის სერვისს იღებენ სახელმწიფოსგან დაზღვეული ადამიანები მან ასევე მოისმინა ინფორმაცია როგორ მიმდინარეობს დაწესებულებებში გაზრდილი პაციენტების ნაკადების მართვა მისი თქმით ჯანდაცვის სამინისტროს მთავარი ამოცანაა რომ ყველა დაზღვეულმა შესაბამისი მომსახურება მიიღოს Arkimede, mă abdat ce-a vrut rău. Ramde Bauska Uliat, cum a fost șeful tău? Ce-am Ormoz de ori, telie și lui Arkimu Ceau. Da, am rău, tata. Am telibane, telibane. Da, am tare, mi și filte și le bim ca să cu aia. Asta mi-e cât. Sunt interesant. O să bătii din tamo, ți-i spui. Da, nu, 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 მომსახურებით ხარისხიანად უანგაროდ გასაკვირველია და ყველაფერს მოვაგვარებ ყველანაირ პრობლემას თუ კი რამე შეგვდება. Ორი პატარა მყავს და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის პოლისი. პატარა სიცხე ქონდა დღეს და მოუვედით შეუთერთებლად მიგვიღეს ჩაულებდა და ძალიან კარგია.